დემნაუფლისწული იყო აღზრდილი და შემდგომში სიძე დიდი ფეოდალის ივანე ორბელისა. ამ ივანეს მეთაურობით მომზადდა გიორგი მესამის წინააღმდეგ შეთქმულება, რომელიც 1067 წელს დიდ აჯანყებაში გადაიზარდა. ასე აღმოჩნდა დემნაუფლისწული დაპირისპირებული საკუთარ ბიძასთან, გიორგი მესამესთან. დემეტრე პირველის მეფობის პერიოდშივე მომხდარა განხეთქილება სამეფო ოჯახში დემეტრესა და მის უფროს ძეს დავითს შორის. კონფლიქტში ჩარეულან დიდებულებიც. მათი ნაწილი დავით უფლისწულს მიემხრო და 1050 წელს მამის წინააღმდეგ გაამხედრეს. დემეტრემ ძლია მეამბოხეებს დასაჯა ისინი, მაგრამ ამით ბრძოლა არ შეწყვეტილა. 1055 წელს მეამბოხეები კვლავ აჯანყდნენ და დავითი გაამეფეს. დემეტრე იძულებული გახდა ბერად აღკვეცილიყო. დავით მეხუთის მეფობა უდღეური გამოდგა. იგი 6 თვის შემდეგ გარდაიცვალა. არსებობს ვარაუდიც, რომ იგი მოკლეს. სამეფო ტახტს ისევ დემეტრე დაუბრუნდა. მან მეფე დაკურთხა თავისი უმცროსი ვაჟი გიორგი. მისი გამეფება სახელმწიფო სამართლის უხეშ დარღვევად იქნა აღქმული. ვინაიდან დავითს ტახტის კანონიერ მემკვიდრეს დარჩა ვაჟი დემეტრე, დემნა. სტეფანოს ორბელიანის თანახმად, აღსრულების ჟამს დავითმა მოიხმო კათალიკოსი და დიდნი დიდებულნი, თავისი ძმა გიორგი და თავისი მცირეწლოვანი ყრმა დემნა. მან წინ დაიდო მაცხოვრის ხატი, ცხოველმყოფელი ჯვარი, წმინდა სახარება და თქვა: ხოი დიდებულნო ქართველნო, თქვენ თავად მხნედიცით თუ როგორ იღვაწა მამაჩემმა თქვენთვის და კვლავ განაახლა ეს სამეფო. და სიკვდილის ჟამს დიდი აღთქმითა და წიგნით მე მიბოძა ეს სამეფო. ხოლო ამჟამად მე მიახლოვებული ვარ აღსასრულს და შენ, ძმაო ჩემო გიორგი, არც წილი და არც სიტყვა არ გეკუთვნის ამ ტახტისათვის. აწ როგორც მამაჩემმა მე მიბოძა საკუთრად სამეფო ტახტი, მსგავსად მე ჩემს პირმშოს დემნას ვუწყალობებ მას ყველა თქვენგანის მოწმეობით. ხოლო შენ, გიორგი, ძმაო ჩემო, დადეგ ჩემს გვერდზე და დაეუფლე ქვეყნის ძალთმთავრობას და იყოს შენი ნაწილი მემკვიდრეობისა, რომელიც მამაჩემმა მოგცა, ვიდრე აღიზრდება ჩემი ყრმა.